მყავდა ორი ძაღლი, თეთრი და შავი. ის ყველაზე კარგი ძაღლი იყო, ძალიან მიყვარდა ის. და თან ძალიან მიყვარდა მასაც საქონელი ხოლმე. როცა საქონელის გაუშვებდით, სულ ყოველთვის მათთან იყო, არასდროს არ შორდებოდა მათ. და თუ რამე სახლში დავტოვებდით, ან ავადი იყო, ან ფეხი ჰქონდა ნატკენი, სანამ იმას არ გაუშვებდით, ის სახლიდან არ წავიდოდა. ესე ძალიან უყვარდა საქონელი. ეს თეთრი კი ცოტა ზარმაცია, ასე რომ ვთქვათ. ხან წადის საქონელში, ხან არ წადის. ცოტა წვიმიანი ამინდი იყო. ამ დროს იცი ამ გლევმა და ნადირმა მოსვლა, წვიმის შემდეგ, ან წვიმაში, ან ნისლი როცა ჩამოწვება. პირველ ღამეს როცა მოვიდა ჩემი ძაღლი, ფეხი ქონდა, ტყავი მოგლეჯილი ქონდა. და ვეძებეთ რა ერთ კვირას ვერ ვიპოვეთ, თურმე თავლის ქვემოთ იყო დაბალული. შემდეგ გამოვიდა უმკურნალეთ, მეორე დღეს ისევ წავიდა საქონელში და აღარ დაბრუნდა. მე სკოლაში დავდივარ, როცა დასვენებების დროს საქონელს ვაძოვებ ხოლმე. რომ ვისწავლო, ამიტომ საქონელში წამაქვს წიგნები ხოლმე და იქ ვსწავლობ, რომ არ ჩამოვრჩე ბავშვებს. იქით ძალიან ბევრი მინდვრები ვალისონს ვეძახით. ქვევით ძალიან დიდი ტყე უნდა გაიარო, რომ მიხვიდე საზღვრებზე, გოღვილს ვეძახით. იქით ქვაბიჯვარი, წითლიანი ტყეები და ასე შემდეგ. და ასე ზამთარში უფრო ციგით ვერთობით, მაგრამ ახლა გავიზარდეთ ციგაზე აღარ ისრიალი ფილმის ასე ჩვენ მგონია რომ სირცხვილია უკვე გავიზარდეთ და ბიჭებმა როგორ ციგში როგორ უნდა დავჭდეთ და როგორ უნდა ვისრიალოთ. აქ ძაღლი თითქმის ყველას aqავს. ერთ-ერთი კარგია ძაღლი. კარგი ძაღლი. ყველა სოფელს თავისი ადგილი აქვს გამოყოფილი საძოვრებად. მის საძოვარზე გადასვლა არ შეიძლება. კი შეიძლება, მაგრამ თავის დაცვა ჯობია. თითქმის მთელი დღე ვმუშაობთ. სკოლიდან მოსვლის დროს დავბრუნდებით, მივდივართ ისე. ეს არის ჩვენი საქმიანობა. ეს რას გააკეთებს სოფელში. ერთხელ მართლა მთაში მივდიოდი, ეგ ჩემი ძაღლიც მიახლა და ცხენზე ვიჯექი. და სულ ეხლა რომ თაბარობა არის, ჭალაში დავდივართ, ვცელავთ, რომ შემდეგ საქონელს ვადროვოთ და ეხლა რო ცოტა წამოვიზარდე, მარტოც დავდივარ. ჩემი ძაღლი ყოველთვის სულ მე სადაც წავალ ყოველთვის წამოვყვება. და ცხენზე ვიჯექი და მივდიოდი ამ დროს. წყალი მომწყდა, წყალი ცოტა შევისმინეთ, მეც და ჩემმა ცხენმაც. წყალი დავლიეთ და ამ დროს ცხენმა რაღაცნაირად შეეშინა ცხენს, ყურები დაცქმიდა, შეცბა და მივხვდი რომ რაღაცაში იყო საქმე. მოვჯექი ცხენს და უცბად გავიხედე რომ ხიდან ჩამოვარდა დათმა, მოტეხა და ამ ცხენმას გაიქცა და მოვწყდით იქიდან რა და ისე 6 კილომეტრი იქნება ჩვენ მთავრდე, ვირბინეთ გაუჩერებლად. ჩემ ცხენს ფეხების ტკივა ვერ დადის, ერთი ფეხი მოტეხილი აქვს, მაგრამ ისე გაიქცა თითქოს გაფრინდა, ასე რომ ვთქვათ. და დავინახეთ ამ წითელი ბეწვი ქონდა დიდი, ხიდან ჩამოვარდა, მოტეხა, თხილებში ჩამოვარდა. სიცოცხლე. თופიჯობიუდა. სამსუცხლია. ნო. აუ და ой. ნაჩვენე ზადარებში ნო, ახლა გაშიში.
შხაბიანას ვეძახით. იქ ხოლმე ბურთს თამაშობთ ზევით. გორა არის. რატოს დაარქვეს ეს სახელი არც ვიცი. და უცბად ეს ხბოები დაიწყეს პორინი და როცა გავხედეთ კრუგშია, ეტრიალებდნენ რაღაცნაირად. და დავინახეთ რომ ერთი რაღაც წითელი დიდი კრუგში უარდა, ხბოს მივარდა, უკან მივარდა, ხბოს უკან მივარდა და ჭამდა რა. ხბოები ეხმარებოდნენ, მივიდოდნენ დაეჯახებოდნენ ამ დაცვი იყო თუ მგელი იყო თუ რა ვიცი. შემდეგ ესე გაბრაზდებოდა, გამოესხლიკებოდა, შეაშინებდა, გააქცევდა ხბოებს, ისევ იმას მიუბრუნდებოდა, დაუწყობდა ჭამას, ძალიან საშინელი რამე იყო, გავიქეცით ყვირილით, ავედით და როცა ახლოს მივედით, წამოდგა. რაღაცნაირად, კარგად არ ჩამდა, ერთი 100-200 მეტრო იქნებოდა შესაძლოა. ავედით ხბო არ იყო გუდარი და დაკულა მოასწრეს არ მოგდა ხბო. შოლოს საკრეფად ვიყავით წასულები და დათვის კვალი ვნახეთ, პირველად ვნახე მაშინაც დათვის კვალი. დიდი ფეხები ქონია. ნაწვიმარი იყო და გზაზე გაუვლია. შემდეგ პანტაც ვნახეთ, რომელზეც ასული იყო. დაბრჭყალებავი. მაშ პატარა იყო, სკოლაში წარ კი არ იყო შესული. და გინდა თუ რა წამოვალო ესე მეუბნებოდა და მეც ავდექი და წავიყვანე. მე გავგვიწვიმდა და გამოიქცა სახლში. ძალიან ეშინია გრუხუნის და ჭექა ქუხილის. იმის მერეს დამყვებოდა ხოლმე, მაგრამ იმდენად არა. ამას უფრო სახლი ურჩევნია. ვიდრე გარეთ. თვითონ გილი ერთხელ მყავს, როცა საქმეში ვიყავი, აი მაშინ. მარტოდ ვიყავი და რა ერთი ძროხა უკვე მივხვდი რომ აღარ იყო არსა და გავედი მის მოსაძებნად. როცა ვიპოვე უკვე მგლებს შეეჭამათ და აზრი არაფერს აღარ ქონდა. როცა მოვდიოდი დავინახე რომ ზევით გარბიოდნენ და ძალიან შემეშინდა. არ ვიცოდი რა მექნა საქონელი ვერ დავტოვე მარტოდ იმიტომ რომ მე ვიყავი წასული სახლში რომ მოსულიყავი. ტელეფონი არ მქონდა რომ დამერეკა რამე და იმ დღეს ისეთი შიშით ვიყავი იქ რომ რა ვიცი. დავიმალე ისეთ ადგილზე ეს რომ სადმე ჩავარდნილ ადგილზე ასე რომ თქვათ რომ მგელს ვერ დავენახე მე და იქი დავაკონტროლებდი საქონელს რომ სად მიდიოდნენ ყველაფერს ხედავდი მაგრამ ძალიან მეშინოდა. აი იმ დღეს ძალიან მეშინოდა. ერთი სული მქონდა როდეს დაღამდებოდა და როდეს წამოვიყვანდი სახლში საქონელს. რაღაც ხმა იყო რა, ხმა გაიგეს, გავიქეცით და პირველი მე გავედი რომ ნაცრისფერი მოშაო დაცემული იყო ხბოზე, რა ჭამდა რა. როგორ ქონდა იცი? მდინარეში ქონდა თავი, მდინარეს ყელში იყო წაწდობილი და მდინარეში თავს აყოფიოდა და უნდა დაერჩო მგელი. ამ დროს როცა ჭამდა ამ ხბოს, ერთი ხბოე ახლა და ძალიან ეხმარებოდა. ის რო არ ყოფილიყო, იქ ხბოს შეჭამდა, მოკლავდა. დაეჯახებოდა ამ მგელს, მგელი ისევ მას მიუბრუნდებოდა, შეაშინებდა, მერე ისევ ჭამას დაუწყდა და ეხბო გადარჩა. ხშირად იტყვის ბაბუაჩები, რომ როცა ნისლი წამოვა, მას მოყვებაო ნადირიცო და ყველაფერი. ერთხელ მართლა გამახსენდა, რომ უბრალოდ შემოღობილი გვაქვს ადგილი, როცა დრო გავა, ბალახი ამოდის და შემდეგ ყვით ხბოებს, რომ ვაჭამოთ საჭმელი. მაგ დროს მაგ შევიდა თურმე და
ჩემი მეზობლის ხო ასე შუაზე გაიგლიჯა უბრალოდ მიუსწრეს, მაგრამ ნახევარი წაიღო და ნახევარი დაეტოვებინა. ძალიან სასაზღვრობა იყო. ზოგი ადამიანები დაიბნიდა რუსა დაინახეს ეს და მაგრამ მაგათებზე მეგული არ წამდეს კიდე კარგი. მაგასთან დაკავშირებით რომ შემეშინდეს, მე არაფერი იქ მთავრდება შემეშინდა და იქ ვტოვებ ყველაფერს, არც მესიზმრებოდა და არც, მაგრამ ისე ცოტა მეშინოდა მარტო რომ სადმე გავივლიდი ან ღამ, ისევ სახლში. აი აქ მოსვლის, სადმე წასვლისას ღამე ძალიან მეშინოდა რომ არც ისეთი შეგრძნება მქონდა რომ უკან მე მომყვებოდა ან უკან ამგელი რაღაც დამეცემოდა და რამე. აბგოგოებს ხშირად მათი ვალებაც საოჯახო პრობლემები, საქონელის მოწველა და საოჯახო საქმეები. აი ეს და ბიჭები უფრო ძნელი სამშობლოთა შეშის მოტანა და ჩეხვა, ყანაში მუშაობა, საქონელის ძოვება, რადგან აქ ნადირს ქალიდან არ ეშინია. რაღაცნაირად იცის რომ არ ეშინია. გამიგია პოპუაჩებიდან რომ კაცის ხმაზე ნადირი გარბის. მამაკაცის ხმაზე გარბის ეშინია. უბრალოდ ქალის ხმაზე არ ეშინია, არ გარბის. სახლის დალაგება, საჭმლის გაკეთება. ისა. პოლების მოწმენდა. ყველაზე მეტად მიყვარს რომ ვეშ გაჰყრი გარე და ახალად რო შემოზიდო. სახლის ახალად დალაგება. მოწკრიფავ, ყვალკრიფავ, სარებზე დავდივალე, კოკინაზე ვიყავი. კიდე მთაშიც ვიყავი. მთაში ვიყავით მალინაზე და მაყვალზე. და მოგვაქდა თან ყიდი და თან სჭამთ. მივდიოდით ფაშა ფუარზე საქონლიანი და დათვი და დათვიშვილები მოდიოდნენ. და შეგვეშინა და საქონელი აღარ ავრეკეთ და ქვევით ჩავურეკეთ. თითო და 4 ბელი ჰყავდა და ერთი დიდი დათვი იყო. ბელი უნდა მომეპარა, მაგრამ ვერ მოვიპარე. დათვი მიკვენდა. იღრინებოდა. ზოგჯერ მიხდია, როცა მუშაობ დედიკოს როცა დახვყვები. მაშინ და დედიკოს ვაძლევ. რა უნდა გამოვიდი? სალონისტი. მიყვარს ადამიანებს გაბრანჭა. მე ამ სოფლიდან დასვლას არ ვაპირებ. ძალიან მიყვარს სოფელი, უფრო პედაგოგი მასწავლებელი მინდა რომ გამოვიდე. რამე საგანი, რომელიმე საგანი მნიშვნელობა არ აქვს რომ ვასწავლო ბავშვებს. ეს უფრო მინდა და იმისთვის ვბრძოლობ რომ ეს პედაგოგი გამოვიდე. დავიწყებ რომელიმე სკოლაში მუშაობას, აქ დერცელშიც არის სკოლა, ან იქ დავიწყებ. სოფლიდან დასვლას არ ვაპირებ. ჯერ იდეა არ მომსლია თავში რომ დერცლიდან სადმე წავიდე ან ქალაქში, ან სხვა სოფელში, ან სადმე მინდა რომ აქ დავუბრუნდე და აქ მოვკვდე. კი მართლა ჩვენ სოფელში თუ მოხდებით, გაითვალისწინეთ ჩემი რჩევები,
ღამით ნუ გახვალთ გარეთ, გადით, მაგრამ აი სოფელს გარეთ ნუ გახვალთ, რადგან საშიშია. ხშირად სოფელში შემოდიან ნადირები, როცა ძალიან მოშივდება ზამთარში. ამიტომ ზამთარში ცოტა ნუ გახვალთ გარეთ. ღამით, თორე დილით არა. და როცა ნადირებში ხდებათ გზაში, არ პანიკაში არ ჩასვიმდეთ. თუ დათვია მისკენ არ წახვიდეთ, მის გზაზეც გაუშვით. იცის ადამიანს არაფერს არ დაუშავებს, თუ რა თქმა უნდა თოფი არ გაქვს, იარაღი არ გაქვს, ან რაიმე შეაშინო. ის მის გზაზე წავა, მგელი კი ცოტა საშიშია, ამიტომ დაიყვირეთ არამე რა. ან გაიქეცით მარტო თუ ხართ, თორე თუ ბევრი ხართ არ შეეშინდება, არ შეეშინდება და გაიქცევიან. და ასეთი პირობები არ ჩვენს სოფელში.